არასოდეს დაუშვა ეს შეცდომა. ადამიანების უმეტესობა ნებდება მაშინ, როცა რეალურად წარმატებასთან ყველაზე ახლოს არის. იმიტომ არა, რომ არ შეუძლიათ, არამედ იმიტომ, რომ ჯერ შედეგს ვერ ხედავენ. სიმართლე კი ისაა, რომ ყოველი ნაბიჯი, რომელსაც დღეს დგამ, თუნდაც უმნიშვნელოდ გეჩვენებოდეს, იცოდე, რომ ძალიან მნიშვნელოვანია. რადგან შესაძლოა ეს სწორედ ის გარდამტეხი ნაბიჯი აღმოჩნდეს, რომელიც მთლიანად შეცვლის შენს ცხოვრებას. მესმის, ყოველთვის მარტივი არ არის შეინარჩუნო რწმენა, მით უმეტეს თუ რთულ გზას გადიხარ და პროგრესს ვერ ამჩნევ. მაგრამ იცოდე, რომ სწორედ ამ გზაზე გიყალიბდება შინაგანი ძალა და რწმენა, რომელიც შეუძლებლის შესაძლებლად ქცევაში დაგეხმარება. გახსოვდეს, დიდი ცვლილებები პატარა, ხშირად შეუმჩნეველი ნაბიჯებით იწყება. შენი დღევანდელი მოქმედება კი შენი ხვალინდელი წარმატების გარანტი იქნება. და ბოლოს, გაუზიარე ეს ვიდეო მას, ვისაც ამის მოსმენა ძალიან სჭირდება.